გამარჯობა, მეგობრებო, მე გიორგი ვარ. გამარჯობა, მე ვარ ლუკა. და დღეს ვეცდებით რომ გადავიღოთ ჩელენჯი. მე ვეცდები რომ გავაკეთო ჯოისტიკით ფინტები და მე ვეცდები რომ რეალობაში გავიმეორო ეს ფინტები. ნახოთ რა გამოვა. ნუ ენერგია მჭირდება ახლა და კაბისას გარეშე ვერ გავიმეორებ მე მგონი. კარგია. რაც შეიძლება რომ შეიძინონ ეს გიორგი. იკითხეთ ნიკოლასა და ლიბრეს ქსელებში. მე ენერგიაზე მოვედი, მაგრამ ენერგია ლუკას პრო დაჭირდება, იმიტომ რომ ეხლა გავაკეთებ მე რაღაც ფინტებს აქ და ლუკამ უნდა გაიმეოროს. მოდი მარტივით დავიწყოთ. ეხლა ამას ყველა გააკეთებს, რა და ლუკაც გააკეთებს იმედია. მეორე ფინტი იყოს, მოდი ეს. არაერთ ლუკას წეს უნდა გამოუვიდეს. ну нелла гавартулеп ра. ფინტი ნომერი 3. რონალდინიო უყვარს ლუკას და ადგეს და გააკეთოს. ფინტი ნომერი 4. ეს ხოდაშორის წინა ფიფაში ჯოისტიკით უფრო რთული გასაკეთებელი იყო ვიდრე ისე მართლა. ფინტი ნომერი 5. მესხის ფინტი. გაურთულოთ ცოტა? ლუკა იმედია ფეხი არ მოიტეხე ხა ამის გაკეთების დროს. ფინტი ნომერი 7, ყველაზე საცილო ფინტი ფიფას ისტორიაში. ფინტი ნომერი 8. არ უნდა იყოს ეს რთული წესით ამის გაკეთება, მარტივად უნდა შეძლოს. ფინტი ნომერი 9. ბრაზილიელი რონალდოს ფინტი. ჰაშ ხო რა გვეწია ბურთი თუ ჯერ არ გვინდა. ბოლასი ფლიკი. აბა. ფინტი ნომერი 11. ეს არა, მეცა, აი ეს. აი ეს. ფინტი ნომერი 12. ლუკას როგორც ვი რონალდინიო უყვარს და ფინტი ნომერი 13 უნდა იყოს, ეხლა როგორც მახსოვს. მოდი გავართულოთ ეხლა ძალიან და აი ეს ფინტი შევთავაზოთ მე-13 ნომრად ლუკას.
გართულებულს არ გააკეთებინეთ ამას. დრო გააკეთებ. ფინტი ნომერით 15. აბა ლუკა. ყველა გატარე ფეხბურთზე ამდენი ხანი, აი ამას თუ გააკეთებ ამ ფინტს. ჩავთვლი რომ ეს ჩელენჯი პრაქტიკულად წაგებული მაქვს რა. ფინტი ნომერი 16. აი ამ ფინტზე შეიძლება ლუკა მაგრა წაიქცეს. ბიჭო, ამებსაც გააკეთებინებდი რა ვიმე, მაგრამ ხარჩი კიდა ეს ენერგია და მოდი გავაკეთოთ ბოლო ფინტი. კიდე ბევრი ვიცი მე, ანუ მე პრობლემა არ მაქვს რა, ლუკას ვინდოფ უბრალოდ რა. ბოლო ფინტი ჯოისტიკით მაგარი ხარ გიო? დიახ, ჯოისტიკით მაგარი ვარ. ბოლო ფინტი მეგობრებო არის აი ეს. უნდა არ დახტისე ამ ბურთს, არის ფული ამ ფინტის გაკეთება გიორგი. დოიცოდე ისე. ეტო რომ მინის ბურთია და არ დახვის. მაგრამ მაინც გავაკეთე. მოკლედ, ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის. იმედია ლუკა ყველა ფინტს გააკეთებს, რომელიც შევთავაზე. თქვენ კი არ დაგავიწყდეთ, რომ გამოიწეროთ არხი და დალაიქოთ ვიდეო. საწყალი გიორგი, როგორ დაეღლებოდა ხტითები, რაც რაცთები. ძალიან დაეღლებოდა, ხო? მე რო ფირბინე და მე მსახურე ქვაიქს რა, გიორგი თავიც. თითები თუ დაეჭიმა ეგარუსი. მე დავიღალე. დალაიქეთ ვიდეო, ამიტომ მიშრომეთ ვიწვალეთ ბიჭებმა, უ. წინ და მაინც გამოვედით ახლა დღეს. და დავიფასეთ, რა თქმა უნდა, აგვიყვანეთ. Вот тоже от этой самой. Погибаешь. Инстаграм, ჩემიც.